Vaccinacijis procesi kidev upro aktivurdeba da kveqnis didi khalakebis garda soplebsats moitsavs. Garda Pfizerit vaccinacijis procesis gapartoebisa mosakhleoba soplebshi Sinopharmisa da Sinovacis vaccinebit aitsreba. Raionului centru este dezvoltat რომლებიც Samuzdeux raionului funcționează, emsahureba, soplismo sahleoba, specializaguli servise, am dezvoltat bis, asuhis pieblobat, canisa zhureba, taurubistat genilebit, isrom mat moitsvan, soplismo sahleoba, vaccinații, moțva, canhorțel de baugeah, isekime bicartulobit, soplis ambulatorii izdonezi, aseve, și s-a zlepeli arat cu unde s-a dat saciroikneba, casuliti, mobiluri, ambulatorii viscamuheneba, ratski de vertical mocțemzi. Mi-aș fi așteptat să plis mosahleobat, aitras, axaubaria, sinovacita, sinofarmit, atrebis capartoi baze, soplis doneze. Pfizer, gergerobit mobiluri, brigadis, parlepsi, ganihilebam, holod, imșemtovași, tu saubaria, cronicul, andina, zemțoliare, paciențe. Bolo, odhid, rizganaloba și sașual, odhiduri, atrebis maciunebele, guax, adras, hutmete, atasante, rats, arkia, anu, da, hlobit, sam germetia, vedre, conda, sașual, ivniși, upromet. 4-5 მეტი, მაგრამ არ არის ის რაც ჩვენ გვინდა. Ჩვენ გვინდა რომ იყოს საშვალო აგვისტოს განმავლობაში კონდეს 20-25000. Დღეს საბჭოზე იყო ამაზე საუბარი. Ყველა ერთად როგორმე უნდა შევეცადოთ, რომ 3 თვე აგვისტო, სექტემბერი და ოქტომბერი კონდეს მაქსიმალური აცრების მაჩვენებელი. Im მოქალაქეებს, რომლებსაც კონკრეტული ვაქცინის პირველი დოზის მიღების შემდეგ გვერდითი რეაქცია გამოუვლინდათ, შესაძლებლობა ექნებათ სხვა წარმოების ვაქცინით აიცრან. Alergiile reacției, ასეთი კასკადი, რომელსაც ჭირდება ჩანაცვლებით დოზირება ძალიან ცოტა. Ესეთი არის სულ 2-3 ადამიანი. Ესეც მინდა რომ ჩვენმა მოსახლეობამ იცოდეს, რომ გვერდითი მოვლენების რაოდენობა ძალიან ცოტა და მინიმალურია. Თუ პირველი რეაქცია ხორციელდება, არ აქვს მნიშვნელობა ან RNA ვაქცინაზე, ან ვექტორულ ვაქცინაზე, ან ინაქტივირებულ ვაქცინაზე, იგივე სახეობის ვაქცინა მეორე დოზად ვერ გამოიყენება. Ალტერნატივა ყოველთვის არის სხვა ჯგუფის ვაქცინა. Მაგალითად, თუ რეაქცია არის Pfizer-ზე შეგვიძლია შევთავაზოთ, ასე ვთქვათ, ინაქტივირებული ვაქცინა ან AstraZeneca, თუ არის ინაქტივირებული ვაქცინაზე, შეგვიძლია თავისუფლად შევთავაზოთ AstraZeneca ან Pfizer. Ბოლო დღეების განმავლობაში კი შედარებით შემცირდა მძიმე დაავადებული პაციენტების რაოდენობა პედიატრიულ კლინიკებში. Იმუნიზაციის საბჭოს წევრის ივანე ჩხაიძის განცხადებით, ამჟამად ქვეყანაში პედიატრიული პაციენტების ჰოსპიტალიზაციის პრობლემა არ არის. Ასევე არ დგას პრობლემა მძიმე პაციენტების ჰოსპიტალიზაციის, კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტების საწოლები საკმარისია პაციენტების მისაღებად, ხელოვნური სუნთქვის აპარატები ასევე საკმარისია მთელი ქვეყნის მასშტაბით, როგორც თბილისში, ისე ბათუმში, სადაც არის ბავშვთა საავადმყოფო კრიტიკული მედიცინის ძალიან სერიოზული დეპარტამენტი, ამ მხრივ დღევანდელი მდგომარეობა გაცილებით უფრო უმჯობესია, უფრო ნაკლებად მძიმეა, ვიდრე ეს იყო 10-15 დღის წინ. Am დროისთვის საავადმყოფოებში 6700 საწოლია მობილიზებული. Ბოლო ორი დღის განმავლობაში კი დაემატა კიდევ 600 საწოლი. ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები კვლავ მოუწოდებენ მოსახლეობას, რომ დროულად აიცრან და მკაცრად დაიცვან უსაფრთხოების ზომები. მარიამ ქუხილავა, ევრონიუს ჯორჯია.